ტი მარადონა. ა მარადონას ხო ის ავტობიოგრაფიული წიგნია მისი, რომელიც თარგმნი ხო ეს მისი დაწერენია. ეგ როგორ იყო? ჩვენ გვახსოვს იმ დროს ეს პრეს კონფერენციაზე აიღებდა პირდაპირ მიაჭერი დიეგოსთან და უფლება მომესწრო რომ შენი წიგნი ვთარგმნაო. კი, ხო, ეს მივხვდი ეს სხვაში მანამდე სანამ ამ უფლება, სანამ ამას ვეტყოდი, ასეთი უცნაური რამე მოხდა, რომ დიეგოს უთხარი რომ არავინ არ მინა, ასე საქართველოსი შენზე დიდი არავინ არ ჩამოსულა მეთქი. ოღონ რადგან ესპანური ვიცი, ესპანურად უთხარი. ყველა ინგლისურად ელაპარაკებდა. ეს ისეაც ვიცი, ვიცოდი მანამდე რომ ესე იგი ესპანურენოვან ადამიანსთვის სხვა ენა არ არსებობს. ანუ დიეგო იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს ესპანურენოვან ადამიანს ინგლისური და ყველა სხვა ენა არის წვალება, იმიტომ რომ ისინი თვლიან რომ ესპანური არის მთავარი ენა, რომ კი ჩვენ ყველამ უნდა ვიცოდეთ. ამიტომ როგორც კი შენ ესპანურად ელაპარაკებ, უცხოელი მას სულ სხვა ნდობა უჩდება და სულ სხვა დამოკიდებულება და მე ვთქვა რომ დიდი მადლობა რომ ჩამოხვედი, შენზე დიდი, აქ არავინ არ ჩამოსულა მეთქი. ნუ აი ბობდილანი იყო მანამდე, ანუ გულისხმობდი ხო? აი სპორტსმენი არ ჩამოვიდა. ხო, არ უცნაურად ჩამოვიდა გახსოვს. როგორ არ მახსოვს? აეროპორტიდან სადაც არ გამომიდა, არ მჯეროდა რომ ჩამოვიდა. აა, მახსოვს ხო, არა. აი ძალიან უცნაური სიტუაცია იყო. ხო, არავის არ ჯეროდა. არავის არ ჯეროდა. არა, მაგეტო იყო სარბიელესთან. და სარბიელი მაგეტო იყო, რომ ხალხმა ვერ დაიჯერა, რომ დიეგო მართლა ჩამოვიდა. ჩვენ ქონდა გამოცდილება, რომ მადონას ნასვლად ჩამოვიდა ფეიკ. ფეიკ მადონა. მადონა რო ჩამოვიდა. მახსოვს და ვისხედით სტადიონზე დიდხანს ველოდით მადონას გამოს დინამოს არ გამოდიდა ამაზე მახსოვს რომ ესე იგი ვართ ბიჭები ვართ აეროპორტში და რომ გამოვიდა მარადონაზე მარადონაზე და ბიჭო მგონი მართლა მარადონა აი ეგეთი განცდა ქონდა მგონი მართლა მარადონა ხო და იმ სრულ მადონაზე მახსოვს ხედი ვართ არ გამოდის რა და ხალხი ყვირის ითხოს არ გამოდის და მე რო იღლება ხომ ეს დინამოს სტადიონზე ბავშვებში ეს მახსოვს დინამოს ბღავლით რომ დაიღლებოდი ხომ და სიჩუმე რომ დაისადგურებ და ვიღაცა დაიყვიროდა ხომ დინამო ეს მარტო და აი ზუსტად ასე რომ დაიღალეთ მადონას მოვნიშნე სიჩუმე რომ დაისადგურო დინამოს სტადიონზე აი ზუსტად როგორც დინამ ზუსტად ეგეთი ტონალობით დაიყვიროდა მადონა ეს განწარებული გოდი 85 წელი იყო ფინალის ეგეთი დამოვიდა სრულ მადონა უნგრელი 90-91 წლები იყო მახსოვს სრულ მადონა უნგრელი იყო თუ რუმინელი აღარ მახსოვს მაგრამ მადონა ნაღდათ არ იყო და შენი გამძლელი და შენი გამომგზავნი და შენი ჩამომყვანი დათო და რაო დიეგო ხო და მე ვუთხარი რომ ასეთი შენაირი დიდი ადამიანი არავინ არ ჩამოსულა მეთქი და ისე გაუბწინდა თუ აი ბავშვობაში რომ ფეღვიღა მეზობელს უბანში და ქუჩაზე რომ შეაქებ და ისე გაუხარდა რომ ისა რა ქვია ეხლა აი კანიჯას რო დაუდა კანიჯი სადღაც დაბუდა კანიჯა რო მოვიყვანო გავიმეორე ფო ხო და თქვენ მოგიშ გამეორე რა უნდა ბიჭო აი უცა გერმი რა სიმეუნე კანიჯასე რა შეგოდა რა კანიჯა ენადავა კანიჯასე და მოდი აი ამათი წერალი ჩემზე რა სამბობს მოდი მოუსმინე მოდი ბიჭო მოუსმინე მოვიდეს კანიჯი მე ვერ მივხვდი თავი რა ძნელი გასამეორებელი ეგ იყო რომ დიეგოზე დიდი არავინ არ არის ხო და მე ვთხარი კი გავიმეორე მე ვთხარი დიეგოზე დიდი აქ არავინ არ ჩამოსულა ამ ქვეყანაში აი აი ესე უნდა ეგეც მე ვარ ეგეც მე აი ბავშვი რა პატარა მე ვხდი რომ აი აბსოლუტური გენიოსი ანუ რომ აი სამი წელს ბავშვი ვითხო ის გავგიჟდი და ამის მე ვუთხარი რომ მე ვუთხარი ესე მეთქი მე მინდა რომ თარგმნო შენი ავტობიოგრაფია ხა წაკეთე რომ წავიკითხე ესე გავგიჟდი მას ისე ხო ის ჯერ არ მქონდა ნანახი სხვადასხვა ის ამერიკულ შტურიცას ფილმი ლეგენდარული დოკუმენტური მის შესახებ მე ვნახე ეს ფილმი მაგრამ ის წიგნი უკვე წაკითხული მქონდა და ეს თამაში ხა დიეგო რო ყובה თავის ამბავს თან ხო იცით როგორ იმ ფილმში კარგად ჩანს აი თუ გინახავთ კადრები რო ზის და რო ყובה კუსტურიცას რო უყובה აი წიგნშიც ესე ყובה რა ამბავს თავის თავგადასავალს და ხო და მე ვუთხარი ესე თარგმნი მეთქი და იმ წუთში ხო იცით მივხვდი ხათ აგენტები წავდა ისინი ხო იცით რთული პრობლემაა საავტორო მე ვუთხარი შენ ზეპირად მითხარი მეთქი აა მე ის უნდა დავდო თუ ის ამბავს ხო შენ კაცო დიეგო მარადონა ხო აგერ თქვი მე ვუთხარი შენ ზეპირად მითხარი აგერ ჩვენი ჟურნალი აგერ ისინი ოპერატორები ე მაგას ხმამაღლა თუ იტყურო მე მაძლევ მაგის უფლებას მე დანარჩენს მე მივხედავ მე კიო გაზურის და ხარებული იყო როგორ არა შენ გაძლევ მაგის უფლებას არა მახსოვს აი კადრი მახსოვს ხო და მე არა ხოლმე უთხარ მაგას აი კადრი ეგ კადრები შეინახეთ ეგ რო დამჭირდეს და მაგონი არის სადღაც უნდა არის არა არა მარადონას პრეს კონფერენცია არის YouTube-ზეც არის მე მგონი ხო და მე სხვაშეს იმ მომადგა იმ წუთში რა ეს ხო ის ვიღაც კაცი რო ესო ესე არ ხდება მე თქვი როგორ არ ხდება ჩვენ ქვეყანაში სიტყვას უფრო დილიძა მე თქვა ჩვენ სასამ ხო სისტემა საერთოდ იმ ულვაშს იყენებდა მეთქი ანუ თამასუქივით იყო ანუ სიტყვა აქვს ისეთი ძალა მე ვთქვი დიეგო მომცა თანხმობა თქვენ ვიხართ მე აუ ესო შე მე ვთქვი შენ მე და დიეგო გავარკვე და გავარკვე მე დიეგო და კანიჯა აგერა ხო და მოკლედ მე
მინდა მადლობა უთხრა. სხვაში ვისი დამსახურებაც იყო არის თაკოპ ხაკაძე. იმიტომ რომ ეხლა ამ ხელა წიგნის ერთად თარგმნა ეგეთი დროროის შოუ ძალიან ძნელია. და თაკოპ ხაკაძე დამეხმარა რომ ესე იგი ნაწილ-ნაწილ ვეჭდა და თავის იმაში გაზეთში და ჩემთვის ხო და ჩემთვის ძალიან ხელსაყრელი იყო ეგ რომ იმიტომ რომ ერთად ხო ვერ თარგმნი ანუ ვერასოდეს ვერ მოიჩდა პასუხისგებლობა როგორ აქვს როიც რომ გამოდის ორ კვირაში და რაღაც ნაწილი უკვე მზადდა ეს ჩემთვის კარგი იყო აგდროს და ანუ თაკო ფაკაძის დამსახურება მოკლედ დიეგოს წინააღმდეგ